Diyak, batın vahı, mugi salma bit, sağam şu da bitse de, dediğim adlı bağımda kadar okudu, piradat zazı okuvaş biz mi, piradat masal bitsinop. Magram, aseti prinsipolo bitse tüysa da, aseti gabidulo bitse tüys mi, yakla bir de pretelşi, mis sitkvas bitsmendi. Esari, magali timisa, tu biznesmenma, rogunumda dayıtsuva sakutari tavi. Adam yans, romesat, sakutari tavi, datsuva arşe uzliya, sıkvis uplebas iz ver dayıtsavsa da. Am şem tıkvashi, ak, laparak yarari, omega cupis da, sitkvade TV iberiyaz, yak, laparak yari im adamianebze uzarmazar armiaze romelis am satsarmoshi ari dasakmeguli da laparak yari mteli kveqnis mashtabit mis prestijze da mis momovalze ase ro zaza okuvashvilis gadatsqodeleba ari ase vtkat prinsipuli shesakhebi da me aset adamianebs patiuschem da amisatvis mas ukhti madlobas ekhla ra cheheba iberia tv-sa da mis ase vtkat damfinansebel organizatsiebs bunebrivi aro khelisuflebas me amas velodi imetoro mogekhsenebat 2012 წლიდან საქართველოს პარლამენტის წევრი გავხდი ასე ვთქვათ ხელისუფლების ნაწილი ვიყავი მაგრამ ძალიან მაალე წავედი ოპოზიციაში და ოპოზიციაში წასვლის ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი სწორედ ის მოვლენები იყო რომელიც ჯერ კიდევ მაშინვე 2012 წელს და 2013 წელს დაიწყო და გრძელდება და აი მივიღეთ ის შედეგი რა შედეგიც მივიღეთ ეს არის ბიზნესის დატერორება ეს არის ბიზნესის წილებში ჩაჯდომა მე მახსოვს რომ ეს პარლამენტის შემთხვევით არ ვახსენე ბატონო ვახო მე მახსოვს რომ 2015 წელი იყო აქციზზე სიგარეტის აქციზზე ფასის მომატებაზე შემოიტანეს წინადდება ასე ვთქვათ საკანონმდებლო პაკეტი მაშინ დეპუტატებმა ასე ვთქვათ ოპოზიციონერმა დეპუტატებმა დავსვით საკითხი რომ რატო უნდა მომატებულიყო აქციზზე ფასი რა მიზეზი შეიძლებოდა ეს ყოფილიყო ვერაფრით ვერ ახსნეს და ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი მოიყვანეს ისა რომ აი ტყემალაძე იყო გამოდიოდა რომ ის ყველა ხელისუფლებას ასე ვთქვათ ლოკავს ძველ ხელისუფლებასა დღესაც და მომავალშიც ასე იქნება ალბათ დარწმუნებული ვარ ირწმუნებოდა რომ ესო მოსახლეობის ჯანმრთელობაზე აისახება იმიტომ რომ სიგარეტის ფასიო გაძვირდება შესაბამისად და აქციზის ფასის წამოწევა სიგარეტის ფასის გაძვირების პარალელურად გამოიწვევს სიგარეტის ასე ვთქვათ მყიდველთა რაოდენობის შემცირებას ვა ახლა ხო გამოჩნდა რომ იმ შინაარსებიდან ის 6 სიუჟეტი რო იყო ასე ვთქვათ ჩანაწერები გამოქვეყნებული სადაც ადამიანი ასე ვთქვათ ომეგა ჯგუფს თხოვს ყოველ გაყიდულ კოლოფზე ორნახევარ თეთრს. ესე იგი არავით არის აქციზის მომატების გამო კი არ შეიცვალა სიგარეტის ფასი და ლარის ინფლაციის გამო. პირიქით ლარის ინფლაცია აქციზები და ასე შემდეგ მატულობს იმიტომ რომ ასეთ წილში უჯდას ხელისუფლება და ეს არის სახე დღევანდელი ქართული ხელისუფლებისა და ამიტომაც ვამბობდი 3 წლის წინ 4 წლის წინ 5 წლის წინ რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. ხელისუფლება არის ცვლადი გუშინ სხვა იყო დღეს სხვა არის ხვალე სხვა იქნება. აუცილებლად უნდა შეიცვალოს იმ რომ დამყაყდა ბიძინა ივანიშვილს გაექცა ხელისუფლება ახლა ლაპარაკი ქუმსიშვილზე რომ მოიპარა ტვირიკაშვილმა რომ ღარიბაშვილი მექთამო იყო აქ 700 მილიონი დაიკარგა ეს არის ფუჭი ლაპარაკი ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებას უნდა მოცილდეს მას ხელისუფლება გაექცა ის ვერ მართავს ხელისუფლებას კულისებიდან ხელისუფლების მართვა არის პრაქტიკულად შეუძლებელი მივიღეთ ტოტალური კორუფცია ჩვენი ქვეყანა დაბრუნდა და ზაზო უხვაშუნა ძალიან ბევრი ახსენა სოციალისტური კომუნიზმი მივიღეთ ბრეჟნევის პერიოდი მივიღეთ ჩერნენკოს პერიოდი შეგიძლიათ ნებისმიერი მუნიციპალიტეტში გადაცმული პირბადით რა ვიცი შეხვიდეთ და ასლარად ნებისმიერი საქმე გააკეთოთ გამოცხადებული ტენდერებიდან პირდაპირ სტატისტიკის მონაცემები აიღეთ გამოცხადებული ტენდერებიდან 30-35-40% ერთპირთა მოლაპარაკების გზით ხდება ასე ვთქვათ ტენდერებში გამარჯვება და ეს არის შედეგი რა შედეგიც დადგა ეს არის მასიური უმშევრობა ეს არის მასიური სიღატაკე ეს არის ლარის კურსი ეს არის კორუფცია მოკლედ ქვეყანა აუცილებლად მივიდოდა ამ დონეზე უნდა გითხრათ რომ ეს ხო პირველი შემთხვევა რა ზაზა უკროშნა გაბედა და დღეს თქვა გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ რეაქციაში ყველაზე აქტუალური თემა ერთი წუთი შეება გააკეთა თუ არ ვიცი ეს იყო პირდაპირი ზეწოლა მასზე რომ პროკურატურა რომ მას დაიჭერს პრაქტიკულად ასე გამოვიდა მისი სიტყვებიდან როცა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე აკეთებს ასეთ განცხადებას ვიდრე გამოძიება არ არის დასრულებული ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეზე კომენტარებს ნუ გამაკეთებინებით ვიდრე ეს კაცი შემთხვევით ძის პარლამენტის თავმჯდომარის პოსტზე ეს სრულიად შეუსამამო ახალგაზრდა კაცი იმ თანამდებობაზე რა თანამდებობასაც როგორც წესი ასეთი ადამიანები უნდა იკავებდეს ამ პარლამენტის თავმჯდომარემ ისიც თქვა რომ 7 წლის მერე თუ კანავს დავრთესავთ და
მთელი ქვეყანა დაკაიფტება და დაბოლდება, ჩვენ გავმდიდდებით, რომ ესეც თქვა გუშინ და ასე რომ მე ამ კაცზე ნუ გამაკეთებინებთ კომენტარს. ამ კომენტარს ქართველი ხალხი 28 ოქტომბერს გააკეთებს და მას შესაბამის პასუხს გასცემ. თუ გახსოვთ ორი წლის წინ ფადიასლი უცხო არა მარტო ქართველ ბიზნესმენებს, ქართველ მოღვაწეებს, მეწარმეებს, რომლებსაც უზარმაზარი საინვესტიციო პოლიტიკას ახორციელებენ ქვეყნის შიგნით, გარედან მოსული ადამიანები ფადიასლი არ ვიცი, არის თუ არა საქართველოს მოქალაქე, მე მგონი ორი წლის წინ, 9 წლის წინ იზახდა რომ ბიზნესზე ტერორი მიდისო, ხმა არ მოვიღეთ. ის რომ აქციზზე, სიგარეტის აქციზზე ფასი მოიმატა, ხმა არ მოვიღეთ. ის რომ სხვა ადამიანები იზახიანო ბიზნესი დატერორებულია, ხმა არ მოვიღეთ. და როცა ძალიან გამჟღავდა, მე სანამ არ გამოაქვეყნას ეს ჩანაწერები, ექვსი სიუჟეტი იყო ტელევიზიაში და სანამ ლევან ყიფიანი და სანამ თავრობის წევრები და სანამ ბიძინა ივანიშვილი და სანამ ქუმსიშვილი არ იყო ოფიციალურად დასახელებული და თავრობის წევრები, მანამდე ყური არ გამოვიპერტყეთ. ამიტომ თითეული მოქალაქის ვალდებულება, რომ დაუდგეს ამ კაც გვერდით და ამ კაც კი არ უდგებით გვერდით. ჩვენ უდგებით წარმოებას, ჩვენ უდგებით მეწარმეობას, ჩვენ უდგებით განვითარებას, ჩვენ უდგებით პრესტიჟს, ჩვენ უდგებით სახელმწიფოს გვერდით და უდგებით ბუნებრივია თავისუფალ მედიას. ქვეყანა ვერ განვითარდა იმიტომ, რომ ბიზნესი არის დატერორებული თავისუფალი ბიზნესის, თავისუფალი კონკურენციის, თავისუფალი ადამიანების გარეშე თანამედროვე სახელმწიფოები არ იქნებოდა. მივედით ამ შედეგამდე. ეს შედეგი აუცილებლად დადგებოდა ნებისმიერ შემთხვევაში და დადგა. ეხლა ვერ ფიქრობდა ორი წლის წინ, რომ თქვათ მოხდებოდა ამ სიუჟეტების გამოფენა და საქართველოს მოქალაქეები ნახავდნენ ამას. ეხლა მე უამრავ შეხვედრაში ვარ, ძალაერთობაშია, ასე ვთქვათ, საარჩევნო კამპანიაში ვარ ჩართული, ასეულობით შეხვედრა მაქვს მოქალაქეებთან, ყველგან ვამბობ და ვეკითხები, იბერია ტივის საქმე მოგწონთ? და აბსოლუტურად ყველა მოქალაქე ხო არ შეიძლება ვიღაცა მოწინააღმდეგე გამოჩნდება, ვიღაცა ნეიტრალური გამოჩნდება, ვიღაცას ნაკლებად აინტერესებს? ყველა მოქალაქე ამბობს, რომ ეს არის ბიზნესის ზეწოლა, ეს არის ბიზნესის დატერორება. იბერია ტივის რატომ მიადგა? იმიტომ რომ იბერია ტივი არის თავისუფალი ტელევიზია. პირადად ჩემს მაგალითს მაქვს გამოცდილი. სხვა ტელევიზიების მიმართ ვერ ვიტყვი, არის რამდენიმე ტელევიზია საქართველოში, რომელიც არის თავისუფალი, რომელზეც შეგვიძლია მივიდეთ, ვილაპარაკოთ, ვთქვათ ის, რა ჩვენ გვაინტერესებს და ამისთვის არავინ არ დახვჭით. ბუნებრივია, მას აღელვებს იბერია ტივი და იმდენად არაინტერესებს ადამიანების ჯანმრთელობა და არაინტერესებს ის 51 მილიონი ჯანდაბამდის გზაქონია იმ 51 მილიონს. ბატონო მურმან, თუ გაგიმედი ოფიციალურ დოკუმენტებს წარმოადგენს ადამიანმა. როცა რესტრუქტურიზაციაზე ალაპარაკი, როცა ფინანსთა სამინისტროს მიმართული აქვს წერილები, ერთი წლის წინ, წელიწად ნახევრის წინ, და ფინანსთა სამინისტრო ამბობს, რომ იცით რა, მე მძინავს და ვერ შევიკრიბებით და ამაზე პასუხს ვერ გაგცემ, რაზე უნდა იყოს ლაპარაკი? ბუნებრივია, ერთადერთი დასკვნა ლოგიკური დედუქციიდან გამომდინარე, ეს არის მას ხელს უშლის არა სიგარეტი, არა ზაზაო ქუაშვილის სიმდიდრე, არა 51 მილიონის არმიტანა ბიუჯეტში, არამედ მას ხელს უშლის იბერია ტივი, რომელზეც თავისუფლად შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რომელზეც თავისუფალი მიმართვა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომელზეც თავისუფალი, რომელშიც არის თავისუფალი სივრცე, ეს არის შეშლის წყარო. ასე იყო რუსთავი ორის შემთხვევაში, მოქალაქეებმა დავდექით, რუსთავი ორის ხელმძღვანელობამ დადგა, ჟურნალისტებმა დადგა, სამოქალაქო სექტორმა დადგა, არასამთავრობო სექტორმა დაუდგა გვერდით და ეს ტელევიზია გადარჩა საერთაშორისო, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დავალდებულებითაც და ეხლა პირიქით კიდევ ერთხელ ზაზა ქუაშვილს ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრა, რომ ეს საქმე გაიტანა საქართველოს საზღვრებს გარეთ და უკვე ლონდონის ადვოკატები არიან ჩართული, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ევროპული სტრუქტურების ჩართულობა, ექვსი კაცის დაბარება სასამართლოში, მათ შორის ბიძინა ივანიშვილისა, ეს კაცი ხელისუფლებას უნდა მოცილდეს, ვერ მართა ხელისუფლება, ვერ შეძლო ამ კაცმა ბიზნესის ცოდნა არ გამოდგა იმისათვის საკმარისი, რომ ხელისუფლება ემართა, ხელისუფლება გაექცა და მივიღეთ ის შედეგი, რა შედეგიც მივიღეთ. ასე რომ პოლიტიკური მხარდაჭერა, ეხლა მე სამართლებრივ შეფასებებში ბუნებრივია ვერ შევალ, მას სხვანაირი მხარდაჭერა პირადად მე ერთ ადამიანს, ერთი გაყოფილი 4 მილიონ ადამიანს მე არ შემიძლია, მაგრამ უნდა ჩათვალოს მისმა მფლობელმა, ამ მეწარმე 1500-მა კაცმა, რომელიც ამ ქარხანაში და ფაბრიკაში არის დასაქმებული, იბერის ტივის ყველა დაწყებული დამლაგებლიდან ჟურნალისტი დამთავრებული, რომ პირადად უდგავარ გვერდით იმისათვის, რომ თავისუფალი სივრცე გადარჩეს, თავისუფალი ტელევიზია გადარჩეს და გადარჩეს მეწარმეობაც. ბუნებრივია, ზაზა ოქუაშვილი ვალს აღიარებს, ის არ ამბობს, რომ მე ვალი არ მაქვს, მაგრამ მეორე საკითხი ისმება, რატო 51 მილიონამდე მივიდა, როცა 1 მილიონი გახდა, 2 მილიონი გახდა, 10 მილიონი გახდა, რატო машина рахаканდენ? იმიტომ რომ машин იმდენად არ იყო, ასე ვთქვათ, იბერია ტივის ავტორიტეტი როგორ ჩანს და არ ჭირდებოდათ. ეხლა როცა ძალიან გაუჭირდათ და ყველა ფლანგიდან დარტყმა ხდება ქართულოცნებაზე და ხელისუფლებაზე და არაოცნებაზე, ბუნებრივია რომ მან ხმა ამოიღო. თუ გახსოვთ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს, ეს არ არის იშვიათი შემთხვევა, ზაზა ოქუაშვილი უბრალოდ გაბედული აღმოჩნდა და ამოიღო ხმა. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში საქართველოს პოლიტიკური პარტიების შემოწურულებები შე
შევიდა და მას აუდიტის სამსახური აქვეყნებს. 15 მილიონი შესული შემოწირულობიდან 15 მილიონი ლარი ქართული ოცნების სასარგებლოდ შევიდა. ეხლა გისვამ შეკითხვას, დაუჯერო რომ ისეთი ისე მოწადინებული არიან ბიზნესმენები, რომ საკუთარი ფული ჩადება პარტიაში უფრო უღირთ, საკუთარი ფული ჩადება ასე ვთქვათ ხელისუფლებაში უფრო უღირთ, ვიდრე სამუშაო ადგილის შექმნაში. ასე არ არის. ბუნებრივია, ქართული ოცნება წამყვანი პოლიტიკური ორგანიზაცია, ხელისუფლება, პრემიერი ბიზნა ივანიშვილი ატერორებს ბიზნესს და ეს ბიზნესის დატერორება დასრულდება იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს მოემატება ისეთი ადამიანები, როგორც არის ოქუაშვილი, როგორც არის მურმანდუმბაძე, ხმას თუ ამოვიღებთ, თითეული მოქალაქე თუ საკუთარ ადგილზე დადგება და ჩვენ ვიბრძოლებთ სიმართლისა და სამართლიანობისათვის, ბუნებრივია, ასეთი ხელისუფლების დამარცხება არის შესაძლებელი. გაუძლოს უნდა იბერია ტივის ყველა ჟურნალისტს, დაწყებული ისევ იმეორებ, დამლაგებლიდან, თქვენით დამთავრებული, წამყვანებით, დამფუძნებლებით, გაუძელით 28 ოქტომბრამდე, მე გარწმუნებ, რომ ხელისუფლება შეიცვლება, ძველ ხელისუფლებასაც ჰქონდა შეცდომები და გადაცდომები და დანაშაულებებიც კი ჩადენილი. ჩვენ ამისათვის ვიბრძოდით და ამისათვის არ მოგვიყვანია ქართული ოცნება, რომ იგივე წრეზე გვეტრიალა. დავასრულოთ უნდა იგივე წრეზე ტრიალი, მოვიყვანოთ ახალი ხელისუფლება და ერთხელ და სამუდამოდ საკანონმდებლო დონეზე და მორალურ დონეზე შევქმნათ ისეთი სივრცე, რომ ბიზნეს არ გავეკაროთ ბიზნესის თავისუფლების გარეშე, კონკურენციის გარეშე, მედიის თავისუფლების გარეშე. ქვეყნის განვითარება არის შეუძლებელი. წარმატებას გისურვებთ. გასაგებია, ემსახურეს საქართველოს. მურმან დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში სტუდიაში.